შეიძლება მეგობრებო, აი ამ სურათმა დიდი აჟიოტაჟი არ გამოიწვია. აჟიოტაჟი ხა დიდი აჟიოტაჟი არა, მაგრამ საკმაოდ ყურადღება მიიქცია ჩემს სამეგობრო წრეში და მინდა ამაზე ერთი ორი სიტყვა თქვა, მეგობრებო, თუ არ გამიბრაზდებით. თან 90-იანი წლების მაკარონს შევჭამ ყველით, ხომ არ გეწყინებათ? ესე იგი, მოსაზრება ასეთია ზოგიერთი ადამიანის რა. აბსურდთან დაკავშირებით, ევროკავშირის დროშაზე ადგას ქალი, რომელიც თურმე ყოფილა ალტინფოს წევრი, არ ვიცოდი, მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს, ვინ არის ეს ქალი. ჩემთვის პრინციპში იმას აქვს მნიშვნელობა, რაც დავინახე და რაც გავიგებ. ისმენდება? გამიკითხავს. ეხლა ვენდი, აი მოვჩები ლაივზე, წაგიკითხავ. აი. დაჭიკი მანდ. ესე იგი, ქალბატონს უკავია დროშა. მოდი აღწეროთ რა ხდება სურათზე, ხო? იმიტომ რომ აღწერა ბევრ ამას გვაგებინებს შემდეგ. შეიძლება ზოგიერთ ვინმეს არ აქვს ის დეტალები დანახული, თქვათ რა დეტალებსაც მივხედა. ესე იგი, ქალბატონი, რომელიც არ დგას კიბეებზე, კიბეებზე არის დროშა, ევროკავშირის დროშა დაფენილი. მასზე ადგას ფეხით ქალბატონი და ხელში უკავია უკანა ფონზე ეგრეთ წოდებული ტამპლიერების დროშა, რომელიც დაგვიწესეს როგორც საქართველოს დროშად 2004 წლიდან. 2004 წლიდან მე წავედი საქართველოდან და ვიყავი 14 წელი საზღვარ გარეთ ემიგრაციაში, თუმცა ვიყავი სტუდენტი და როდესაც დავამთავრე სტუდენტობა და ავიღე დიპლომი, შემდეგ დავბრუნდი ისევ კლავ საქართველოში. და მინდა გითხრათ, რომ იმ წლებში, სანამ მე საქართველოში დავბრუნდი, შეიცვალა მეორე, ანუ ვარდების რევოლუციას მე ვერ მოვესწარი, თუმცა ასევე საქართველოში ვერ მოვესწარი, თორე ისე როგორ ვერ მოვესწარი. და შემდეგ 2011 წელს, როდესაც ჩვენ ვაპროტესტებდით ისევ აი ამ რეჟიმს სააკაშვილისას, 2011 წელს შეიცვალა კლავ მეორე ხელისუფლება და შემდეგ ჩამოვედი მე საქართველოში. განსხვავება იყო დიდი, როდესაც მე 2004 წლიდან 2011 წლამდე საქართველოში ჩამოვდიოდი ხოლმე დასასვენებლად. ძალიან სხვა სიტუაცია მხდებოდა ვიდრე 2011 წლიდან 2014 წლამდე. და მე დაგითხრათ, რომ რა თქმა უნდა გაცილებით შეცვლილი იყო სიტუაცია საქართველოში 2011 წლიდან. უკვე ხალხი ჩანდა გარეთ, ეს რა არის, გზებზე. და 2004 წლიდან 2011 წლამდე ხალხი არ ჩანდა გარეთ. ხალხი ვერ ხედავდი მე ხალხს. თურმე ყოფილა ხალხი იმ დროს არ ვიყავი მე პოლიტიკური, იმ დროს მე გადართული ვიყავი სწავლაზე და ესე იგი იყო ესეთი მომენტი, რომ თურმე ყოფილა ესე იგი მამაკაცების უმრავლესობა ციხეში დაჭერილი და გარეთ კიდე ქალებს რა უნდათ, ხო? ამიტომ მეგობრებო, რაღაცნაირად ისე უჩილმაჩინივით მეგონა, რომ არავინ აღარ ჩანდა საქართველოში 2004 წლიდან 2011 წლამდე და 2011 წლიდან უკვე ხალხი გამოუშვეს გარეთ მასიურად და დავინახეთ, რომ ეხლა მე არ მინდა რომ ისე გამომივიდეს, რომ ამ მთავრობას ვაქებ. არა, ყველა მთავრობა, აბსოლუტურად ყველა მთავრობა, რაც პირველი პრეზიდენტიდან დაწყებული დღევანდელობამდე, არის აბსოლუტური კატასტროფა, რაც ხდება საქართველოში. მაგრამ მოდი ახლა განვიხილოთ, აი ამ სურათზე რა ხდება. ამ სურათზე ხდება ის, რომ ქალბატონს ეს ტამპლიერების დროშა უკავია ხელში, რაც ეგრეთ წოდებული საქართველოს დროშა არის დღესდღეობით, რაც დიდი და მცდარია, იმიტომ რომ დაწვენილი ჯვარია და დაწვენილი ჯვარი არასდროს არ მოუტან საქართველოს კარგს. ხუთი დროშა ჯვაროსნებსაც ასევე წააგავს. ჩვენ მქონდა ეს დროშა მე-12 საუკუნეში, თუმცა ეს დროშა კი არა, ესეთი სიმბოლო 4 ჯვარით და შიგთავში კიდე მეხუთე ჯვარი, მაგრამ ის იყო სხვა ფორმით, ის იდგა. ანუ ის ჯვაროსნული სიმბოლო იდგა და ეს წევს, ანუ ხო ხდებით რაზეა საუბარი. და როდესაც ახლა მე განვიხილავ აი ამ საკითხს, რომ რა კარგი რაღაც მოუგონებია, ხო, აი ამ ქალბატონს, რომ აი ეს დროშას დაადგა ფეხზე, დროშას დაადგა ფეხი ევროკავშირის დროშას, ხელში დაიკავა საქართველოს დროშა და გაჭიმა. ახლა რუსეთის დროშა აქ არ სადარჩანს.
აქ ვერ ვიტყვით იმას, რომ ეს არის პრორუსული. თუმცა თუ ამ ადამიანს იცნობს კაცი, მიხვდება რომ პრორუსულია, იმიტომ რომ თურმე ალტინფოს წევრი ყოფილა. მე რა თქმა უნდა მიზნით არ დამიფოსტავს ეს, არამედ დავფოსტე იმის მიზნით, რომ საქართველოში მაგალითად წასული ხალხი, რომელიც საქართველოში ნატრობს ჩამოსვლას და რომელიც უკვე მოგვიბერდა, უკვე დაგვიბერდნენ გარეთ გასული მონები, ჭყალებში მონები და არა ცუდი გაგებით. ანუ ცუდი გაგებით რა, პირადულზე არ გადავდივარ, უბრალოდ მე ამ სახელმწიფოს, რასაც აკეთებს, იმას ვამხელ რა, რომ ესე იგი გაუშვა საქართველოდან მონები, ამუშავებს კარგად ამ ქალბატონებს, თვითონ ამყარებს ამ თავის ლარს, სწორედ იმ ქალბატონების ხრებზე დგას და ნამუშევარს იჯიბავს, ანუ იჯიბავს რა, რა თქმა უნდა იჯიბავს, როდესაც ეს თანხები შემოდის მილიონობით თანხები, თვიურად მილიონობით თანხები, რა თქმა უნდა არავინ არ იტოვებს ამას ჯიბეში, ყველაფერს გასცემს, ხო, რა თქმა უნდა გადასახადებია, იქ მიმოსვლა, იქ საკვებია და ასე შემდეგ, ხო, გაიცემა. ანუ კარგად მოითვო სახელმწიფომ აი ამ მონების ხარჯზე სიტუაცია და ეხლა კიდევ ამასთან დაკავშირებით კიდევ კვლავ უნდა რომ გაუზარდოს ბეგარები თუ რაც არის რა, რაც დააკიცრეს ეხლა თქვა შემოსავლის, ანუ ნებისმიერ კერძო პირს, რომელსაც შემოსავალი აქვს, იმის დაბეგვრა. ანუ ეხლა უყურეთ რა, მეგობრებო, რა ძალიან ძალიან ესე რომ ვთქვათ, იქ კომენტარებში ესეთი რაღაცების გაჟღერდა, რომ აი ამ სურათზე ვინც აპრავებსო, ხო, ის ვერ იცნობს საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობასო და მე გეტყვით ახლა რა, საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობას როგორია, როცა მაგერ იმიტომ გავაჟღერე 90-იანი წლები და ჩვენ არაერთი დრო გაგვივლია საქართველოში, რომელიც ძალიან რთული პერიოდი იყო, სადაც პურისკი არის შოვებოდა და ეს სიტუაციები ჩვენ გადავიტანეთ, მაგრამ საქმე იმაში, რომ დღეს გვაქვს ხელი მომთბარი, დღეს უკვე სხვა ფუფუნებაზია საკითხი და სხვა მიზნებზია საკითხი და ჩვენ, ვინც საქართველოდან წასულია, საქართველი ქალი და რომლის კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ზურგზეც ჩვენი ეკონომიკა დგას, ხო? აი მათი შემოგროვება საქართველოში გამოიწვევს, რა თქმა უნდა, კატასტროფას. ოღონდ კატასტროფას რა გაგებით, ახლა ნახეთ, არსებობს ესეთი რამ, ურემი ჯერ უნდა გადატრიალდეს, რომ გზა გამოჩნდეს, ხო, გამონათქვამია ეს, ქართული ბრძნულია, გამონათქვამია, რომ ურემი თუ არ გადატრიალდა, გზა არ გამოჩნდება. ეს ქალბატონები თუ არ წამოვიდნენ საქართველოში უკან, არ დაბრუნდნენ და ეს კატასტროფა არ გამოიწვიეს, ეს ეკონომიკური კატასტროფა არ გამოიწვიეს, ურემი არ გადატრიალდება და გზა არასდროს გამოჩნდება. ყოველთვის გვეგონება, გზა არის ევროპა, ან გზა არის რუსეთი, ან გზა არის დასავლეთი, ან გზა არის ახლა ჩინეთის გამოჩნდება და ასე შემდეგ, აზია. არა, მეგობრებო, ეს არის აბსოლუტური მცდარი რამ, აი წიგნები დამილაგა ჩემმა მეგობარმა ბავშვმა. ხო, აბსოლუტურად გზა, მცდარი გზა. ეხლა უყურეთ, ნახეთ რა ხდება. აქედან წასული რამდენი პროცენტი ქალბატონი არის უკვე ხანში შესული, ისინი უნდა ჩამოვიდნენ, დაბრუნდნენ. რა თქმა უნდა, აქედან აღარ წავა, მათი გაზრდილი შვილები სხვას მონებად არ დაუდგებიან, ნამდვილად არ დაუდგებიან. აქ უკვე დიდი კატასტროფის წინაშე დადგება მთლიანად ყველაფერი. მათი გაზრდილი შვილები, რომლებიც საზღვარე გარეთიდან ფულებს აგზავნიდნენ სახლში და ასეთ ფუფუნებაში ზრდიდნენ ბავშვებს, რომ არაფერი არ მოკლებოდათ, მათ არ იციან ფაქტიურად რა არის შრომა. ანუ ერთი მხრივ თავის ნახე სად დაუშვეს შეცდომა, მართალია რომ კარგად აცხოვრებს და თავისი თვითონ როგორც უნდათ ეცხოვრათ, ისე ის სურვილი შეუსრულეს თავიანთ შვილებს, მაგრამ აქ მოაკლეს ის, რომ შრომა ისწავლოს ბავშვმა, ხო? ერთი მხრივ შრომა ანუ როგორც გაზრდი იმას ძალიან რთულად თუ შეცვლი, ასეთი გაზრდილი ბავშვები არასდროს აღარ წავლენ საზღვარ გარეთ, რომ ვიღაცას დაუდგნენ მონად, ან გამოწმინდონ ერთი ადგილი და ან კიდე აიყვანონ ეს მძიმე ხალხი და აქედან იქით ათრიონ. არ გამოვა, ფაქტიურად არ გამოვა. მოხუცები უკვე რა თქმა უნდა ვეღარ წავლენ საზღვარ გარეთ და ვეღარ შემოვა თანხები, ხო? ერთი რაც დაგვშენია რა, ეს ხალხი ვინც კიდე ჯერ ჯანიანია და მუშაობა და მუშა ქვია, ან შეუძლია
ფიზიკურად ჯანიანია, უნდა დაბრუნდეს საქართველოში და ვიღაცამ გააჟღერა, რომ რას ვთავაზობთ ჩვენ აქ რომ დაბრუნდეთო. რას ვთავაზობთ, რას ნიშნავს? ანუ ვინ მე უნდა მოგიწყოთ აქ ხელიდან, მე ჩამოხვიდეთ? ვინ არის ვალდებული? ჩვენ ყველა ერთად თუ არ დავდეთით და ყველა ერთად თქვენს წასულები და რომ ჩამოხვალთ, ჩვენ ყველა ერთად უნდა შევიტანოთ წვლილი ამ გადატრიალებაში, თორე გადატრიალებაში რა, ურმის გადატრიალებაში, ანუ ამ სიტუაციის შეცვლაში, თორე ესე დავრჩებით თავიდან ბოლომდე, მონებად დავრჩებით, აბსოლუტურ მონებად დავრჩებით, გინდა ევროპაში შესვლის დროს და გინდა რუსეთში შესვლის დროს, ორივე შემთხვევაში მონებად დავრჩებით და ამას კარგად გასცემს აგერ ჩემი მეუღლე ევროპელი და კარგად თუ გსურთ ვისაუბრებ ჩემს მეუღლესაც, ჩავრთავ ამ საკითხში და გაგცემთ პასუხს კარგად თვითონ ევროპელი, თუ რატომ არის ცუდი რომ ევროპაში შევიდეს საქართველო, თვითონ ევროპელი გაგცემთ ამაზე პასუხს. ეხლა მე როგორც ქართველი, მე ჩემი ეროვნულობიდან გამომდინარე და მე ჩემი კულტურიდან, ესე ბჭღალებში სადღაგვა კულტურა, მაგრამ კულტურიდან გამომდინარე ვსაუბრობ და ჩემი ენთუზიაზმიდან გამომდინარე ის, რომ ქართველებმა ჩვენ თვითონ უნდა შევძლოთ ამ სიტუაციის ამოქაჩვა, როგორც ჩვენი მეფეები ამას აკეთებდნენ. ნუ მეტყვით ახლა იმას, რომ მაშინ სხვა დრო იყო, უარესი დროები იყო და უარეს დროებში ამოუქაჩიათ საქართველო. ახლა არ მითხრათ ის, რომ ჩვენ იმ დროზე ცუდად ვართ, არ ვართ. იმ დროზე გაცილებით ასითავით კარგად ვართ, რომ შევძლოთ ის, რომ ამოვქაჩოთ საქართველო. მაგ საკითხში მართალი ხარ, გეთანხმები ალბათ ლევანი. და გამარჯობა, იქნებ მერაბის ნომერი მომცე, ძალიან გჭირდება. მერაბი, რომელი მერაბი? და ამიტომ მეგობრებო, რა ხდება, იცით? ესეთი სიტუაცია, რომ ჩვენ იმედს ვამყარებდით ევროპაზე, რომელიც უკვე იშლება, რომელიც უკვე ყარს, სუნი ასდის უკვე, ასევე რუსეთზე, რომელიც უკვე აბსოლუტურად აყრილებულია მთლიანად, ხო? ჩვენ რომ იმედს ვამყარებდით აი ამ სახელმწიფოებზე, ეს არის აბსოლუტურად მცდარი. და ის ქალები და კაცები ნაკლებად, მაგრამ არიან ისინი წასული, ის ქალები და კაცები რო ელოდებიან ვიღაცა გააყვავებს და მე დაახვედრებენ მეფესავით ლამაზად ლამაზ საქართველოს, ეგ დაივიწყოთ, ეგ ილუზია, მეგობრებო, ეგ არის ილუზია. იმიტომ რომ თქვენ რო წასულები ხართ, თქვენ ხართ ძალა, თორე ჩვენ აქ ვინც დავრჩით, ჩვენ რა ძალა ვართ? ჩვენ აბსოლუტურად არანაირი ძალა არ ვართ თქვენს გარეშე. იმიტომ რომ თქვენ რომ წახვედით, თქვენ რომ ნახეთ ის ცხოვრება, რაც ნახეთ, ხო ლამაზია, მეც ვნახე. და ეს სილამაზე უნდა შემოიტანო საქართველოს, შენ თვითონ უნდა ააწყო, თორე თუ ვინ აგიწყობს, ებრაელი შემოვა და ის აგიწყობს შენ და მოდი და მოვა, შემოვა, იმუშავებს, გაალამაზებს საქაურებას და მერე შენ დაგიწახებს, ჩამოდი, ეხლა მჭირდებიო. ეგ ილუზია, გადააგდეთ, მოძველდა. ეხლა რეალობის დროა, ეხლა არის ურემის გადატრიალების დრო, ურემი უნდა გადატრიალდეს ხალხო. და ეს ურმის გადატრიალება ნუგეშინიათ არ გადაიჩეხება არსად, ურემი უნდა გადატრიალდეს. ურმის გადატრიალება ხდება ისე, რომ ნებისმიერი თქვენგანია 90-იანი წლები გაიხსენეთ. 90-იან წლებზე გაზრდილები ვართ ჩვენ, რო იცოდეთ და აქ მხოლოდ პურზე და წყალზე ვართ გაზრდილები, არ მოვკვდებით შიმშილით. ამ ურმის გადატრიალების პროცესში ჩვენ შიმშილით არ მოვკვდებით, მეგობრებო. ჩვენ გავუძლებთ ამასაც, რაც ოდითგანვე ქართველებს სისხლში აქვთ ეს შიმშილით და ყველაფერი გასაჭირის გამოვლა, იმიტომ რომ საქართველო ამოქაჩონ. ამას გავუძლებთ ხალხო, ოღონდ უნდა დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ ეს მონობა. ნახეთ რა კარგად ცხოვრობენ პარლამენტარები, ნახეთ რა კარგად ცხოვრობენ მგლები, ერთი წუთი სასულიერო პირები, ნახეთ აყვავდნენ, გაიხარეს და თქვენ რა, თქვენ ხარჯზე წარმოგიდგენიათ ეს? აი ეს სურათი ახლა უნდა განახოთ, მე უნდა დავა მატო ერთი კიდე რა, ერთი კიდე უნდა დავამატო, რომელიც ძალიან კარგად ასახავს დღევანდელ საქართველოს სიტუაციას რა. და ეხლა იმედია მე ამას ვნახავ. არა, არ დამისკრინშოტებია, მაგრამ არაუშავს. ესე იგი, ესეთი სურათია რა, დავლა არის გლეხი ხალხი, მერე მოდის ესეთი დიდარი იპები, მერე ამის ზემო ტორტია რა აშენებული პირამიდაზე, ერთი წუთი დედიკობ, ლაპარაკობ და მე რომ მოვრჩები ლაპარაკს წავიკითხავ რა.
пирамида ჩამებული ესე იგი მე მოდიან სამხედრო პირები მე მოდიან ვაჭრები თუ რაღაც ეგრე მე მეფეზის და მე თავზე ოქროადებს რა აი საქართველოში ეგ სიტუაცია არა თქვენ წასულები რომ ხართ მართალია ადრე აქ აქ იყვნენ და აქ მუშაობდნენ და აქ მოყავდათ მოსავალი ისიც მონობის კოლფასი იყო მაგრამ დღეს რა ხდება დღეს წასულები ხართ როგორც ერთი პერიოდი იყო მე თუ არ ვწდები მე 16 საუკუნის დასაწყისი იყო როდესაც უკვე მასიურად გადიოდნენ და დაჟე უკვილო დედებსაც კი უშობდნენ და უხაროდათ რომ რა კარგია რამ იმას სარგებელს ნახავსო არ აღარ მახსოვს ზუსტად რომელი საუკუნეა ეს როცა თურქეთში საზღვარ გარეთ გადიოდა ხალხი მასიურად აი ხო გეუბნებით უკვილო დედებსაც კი უშობდნენ უკვილო რო ხარ ესე იგი ბებერი ხარ ხო ბებერ ქალი როგორ დღეს ხდება რა 86 წლის ქალი რო წავიდა და იქ ვიღაცას უვლის 80 რა ვიცი ანუ 80 წლის ქალი რომ წავა აქედან სამუშაო და იმიტომ რომ ფული შემოაგზავნა საქართველოს ეს უკვე ძალიან დიდი სირცხვილია ანუ არა მარტო ამ ოჯახის სირცხვილი არამედ მთლიანად ჩვენი ყველა სირცხვილია რა ეხლა აღარ დავიწყებ იმებს სახელმწიფო არა გვაქვს ჩვენ ხალხო სახელმწიფოზე მე არ ვსაუბრებ რატო იმიტომ რომ არ გვაქვს ჩვენ სახელმწიფო არ გვაქვს ეგენი არიან მტაცებლები რომლებიც არიან პოზიციაზე ზიან შემოსავალი კარგი აქვთ მუშაობენ თავიანთისთვის იწყობენ ხელს კარგად და სახელმწიფოზე არ ზრუნავენ ხალხო სახელმწიფო ჩვენ არ გვაქვს ის ხელისუფლება ჩვენ არ გვყავს ხელისუფლება ხვდებით უფლება ხელს რომ უფლება აქვს ეს უნდა იყოს მოპოვებული პირი შენ ხელს რომ უფლება ქონდეს შენ თუ შენ ხელისუფალი ხარ და შენი თავის გამო მხოლოდ აკეთებიგ რაღაცა ეს შენ უკვე აღარ გქვია ხელისუფალი შენ უკვე გქვია წამგლეჯი როიბა მძარცველი და ყაჩაღი გქვია შენ რა მართლა აი ყველა იმას გეუბნებით რა პარლამენტარს ვინც იხართ პარლამენტში ყველას გეუბნებით თქვენ ხართ მძარცველები და გლები და ტურები იმიტომ რომ ყველას ძარცვავთ გვძარცვავთ ჩვენ მონების ხარჯზე თქვენ ხელი მოითმეთ ასევე საპატრიარქო ეკლესიებს შენობებს აშენებს ამ ხალხის ხარჯზე და თვითონ ძალიან მაგრამ იმას აფინანსებს უკვე კაზან ტიპის კონცერტებს. კონცერტი ქეთ რაც ქვია. მეგობრებო, ანუ ჩვენ ეხლა რას ვაკეთებთ? რა ჩვენ გვეშინია იმის რომ ურემი გადავატრიალოთ და გზა გამოჩდეს? და ამისათვის ჩვენ ვეტენებით ევროპას ან რუსეთს? ანუ ვეღარ ვხედავთ უკვე ჩვენს პოტენციალს? ჩვენს პოტენციალს თუ ვეღარ ვხედავთ, ჩვენ ვართ დაბრმავებული. ზოგიერთი ხა მომიტრანდება, მე მეტყვის, რომ შენ ხარ დაბრმავებული, ნახე, აბა რა გაგვაჩნია? რესურსი ჩვენ არ გაგვაჩნია, ხალხი ჩვენ არ გაგვაჩნია, ბირთვული იარაღი ჩვენ არ გაგვაჩნია, ეს არ გაგვაჩნია, ის არ გაგვაჩნია, შვილო იცი რა გაგაჩნია? ენა გაგაჩნია და დამწერლობა გაგაჩნია, რომელიც არის შენი უდიდესი კოზირი. რომლის გარეშე სამყარო ვერი არსებებს. შენ არ იცი უბრალოდ ეთყობა ეს და იმიტომაც ეტენები ან ევროპას ან კიდე იმას დასავლეთს ან კიდე იმას რუსეთს რა იმიტომ რომ შენ არ იცი შენი ენის და შენი დამწერლობის ფასი არ იცი შენი დამწერლობა შენი სისხლი შენი ენი არ იცი დანარჩენმა ყველამ იცის მაგრამ შენ არ იცი და გატყუებს და გადებილებს რომ შენ არაფერი არ ხარ, არა და სინამდვილეში შე რო არ არსებობდა, ისიც არი არსებებს და არც არავინ არი არსებებს. აბსოლუტურად, იმიტომ გამყოფებენ ესე მონურ რეჟიმში. იმიტომ რომ მონებიც აღარ ეყოლებოდათ, არ სჭირდები ვაფშე, არავის არ გადაგივლიდნენ ერთი ხელის მოსმით გაგაქრობდნენ, მაგრამ რატო ვერ გაქრობენ, რატო ვერ ხვდებით ამას რა? ოდითგანვე დაწყებული თქვენ რა გონიათ რომ ის დავით აღმაშენებელმა იმ დროს გადაარჩინა საქართველო იმიტომ რომ ღმერთი ჩამოვიდა ციდან ხალხო იცოდეთ რა შენ თუ არ იპოვის შენს თავს და შენ თუ არ მიიღებს შენს იმ
სიხშირეს, რაც გააქვს, შენი სიხშირე არის, რომ ქართველი ხარ. ეხლა მე არ ვარ ეროვნული ამ დროს, როცა ვლაპარაკობ ქართველი ხარ, თქო რა. მე არ ვარ ფაშისტი ამ დროს, როცა ვლაპარაკობ ქართველი, რას ნიშნავს ეს, გავიგოთ რა. ქართველი როცა ხარ, შენ ყველას სჭირდები, შენ თუ არ ხარ, აი წარმოიდგინეთ, ფუტკარი თუ არ არსებობს, კაცობრიობა არ იარსებებს, ხო ასეა რა. შენ ხარ ფუტკარი. წარმოიდგინე, მიეკუთვნები ფუტკრის სახეობას, რომელიც რომ გაწყვიტონ და რომ მოკლა, თვითონაც მოკვდებიან, იციან ეგ მაგათმა. შენი ენა თუ არ იარსებებს, აბსოლუტურად აღარაფერი არ იარსებებს. მე ამაზე ვისაუბრე წინა ვიდეოში, მაგრამ ის ვიღაცას ზღაპრები გონია, ეტყობა. ენოქის წიგნი ეტყობა, ვიღაცას მართლა ზღაპრები გონია. მაგრამ მე ვიცი, რომ არ არის ზღაპარი და გეტყვით რა, შენ თუ არ იარსებებს, შენი დამწერლობა თუ არ იარსებებს, შენი დამწერლობა კი არა მხოლოდ, შენი დამწერლობა თუ სიტყვის მიერ არ გამოითქმება და იმ ინტონაციით და იმ სიხშირით, როგორც უნდა გამოითქვას, აბსოლუტურად დედამიწის ზურგზე არავინ აღარ იარსებებს, წაიშლება ადამიანი, ექსპერიმენტი ადამიანი, რასაც ქვია ექსპერიმენტი ადამიანი, წაიშლება ნულ. და ამიტომ ცდილობენ ახლა ხელოვნური ინტელექტი დაგასწრონ, გამოიგონონ და რაღაცნაირად შეგცვალონ ეს ქართველები რა. და ხელოვნურ ინტელექტს შენ უწყობ ხელს, რომ შეგცვალოს ხელოვნურმა ინტელექტმა შენ ქართველი. აგერ მეც ვუწყობ ხელს, როცა მე ლაიფებს წერ, შენ გონია ხელოვნურ ინტელექტს არ ვუწყობ ამით ხელს, მაგრამ სხვა გამოსავალი არ აქვს. ჩვენ ახლა დასწრებაზე ვართ რა. ინფორმაციული ომია, ინფორმაციული თუ არ გავეცით, მე ახლა რო დავდგე ქუჩაში და დავიწყო ეს ყვირილი, ხო? დამიჭერენ ჩამსავალ ციხეში. მე გავა რაღაც რამდენი წელი. რაღაცას მომიმიზეზებენ რა, მომიმიზეზებენ, იმიტომ რომ აბსოლუტურად არ სჭირდებათ მაგათ ახლა ეს ინფორმაცია რო გამოდის ჩემი პირიდანაც თუნდაც რა. მაგრამ როდესაც ეს საშუალება არის, რომ უცბად გავაგებინოთ ერთმანეთს და ინფორმაციული ველი გავცეთ და ვიმოქმედოთ, მაშინ უნდა გამოვიყენოთ, თუ არა და სხვანაირად წაგებული გვაქვს. ის დრო დასრულდა, როცა ხალხი გამოდიოდა და ერთმანეთს აგებინებდა პირი სიტყვიერად. მე რო ახლა ქუჩაში რაღაც თქვა, ვიღაცა გაიგებს, გაფუჭებული ტელეფონი წავა. გაფუჭებული ტელეფონია ეხლაც, მაგრამ აქ მაინც სხვა რამეა. ამიტომ მეგობრებო, მე გეტყვით რა. მე დავიწყე ქართულ ანბანზე საუბარი, არავინ არ დაინტერესა. ვინც დაინტერესდა, იმან ხელი ვერ შემიწყო უბრალოდ, რომ შეიკრიბოს ეს ხალხი ერთად. ეხლა თითო ადამიანს ხო არ დაუწყებ ლაპარაკს რა. ეს უბრალოდ ჩემი დრო და არც იქნება ეფექტური მუშაობა. და მივხვდი, რომ ამ შემთხვევაში უკვე წაგებული გვაქვს ჩვენ. კაცობრიობას აინტერესებს, მაგრამ უძლურია, ან ფეხს ვერ ადგავს, ხო? ხვდებით, უძლურ მდგომარეობაში როცა ხარ, რაღაცის გაკეთება რო გინდა და რო ვერ დგები. ეგ არის უძლური მდგომარეობა, გაჭედილი ხარ ერთ ბუშში. და როდესაც შენ უძლურ მდგომარეობაში ხარ, ვერაფერი ვერ გამოგივა. აი ახლა მაგალითად უძლურ მდგომარეობა ჩვენი რა არის. ესე იგი, უმრავლესობა ქართველების წავიდა, აბსოლუტურად გონიერი ხალხი წავიდა საქართველოდან, იმიტომ რომ საქართველოში ქაჯეთია, სხვა არა. ქაჯეთს ვერ თუ წმინდანი არ ხარ საქართველოში, ქაჯეთია, ვერ გაუძლებ. გონიერი ადამიანი თუ ხარ, ვერ გაუძლებ, შანსი არ არის. წმინდანი უნდა იყოს და თავგანწირული წმინდანი. და როგორც კი საქართველოდან გონიერი ხალხი წავიდა, იმიტომ რომ ქაჯეთია და სხვა არაფერი დარჩა, რომ ოღონდაც გაეცალოს ამ მდგომარეობას, რომ ის უნდკოს რაღაცნაირად, დატოვეს ისეთი შექმნეს ისეთი ვაკუუმი, რომ ჩვენ ვართ მოქცეული, აი წარმოიდგინე რა, წმინდანები დარჩნენ საქართველოში რა. და აი ესე იბრძვიან, თუნდაც სიტყვიერად, თუნდაც ლოცვით, თუნდაც მდუმარებით, თუნდაც რითი აღარ იბრძვიან რა, გარდა იმისა ილიასი, როზის, მაგრამ იმასაც უკვე არაფერი არ შეუძლია. ვიბრძვით ჩვენ და კიდევ საზღვარგარეთ წასულები ვინც არიან, იმად გონიათ, რომ ჩვენ საქართველო მხოლოდ მაშინ ამოვისუნთქავთ, რომ ევროპას შეუერთდებით. ეხლა გეტყვით მე საბერძნეთს რა მოუვიდა, როდესაც ევროპას შეუერთდა, ევროპას რო შეუერთდა. დაიქცა. საბერძნეთი როგორც სახელმწიფო, თქვენ კარგად იცით საბერძნეთი როგორც სახელმწიფო, არ ვიცი, აი მოგწონთ ის საბერძნეთი როგორც სახელმწიფო? არის, მე საბერძნეთში ვიმოგზაურე და მე საბერძნეთში
კულტურა ძველი რომელიც ქონდათ ბერძნების იყო შეისყიდა ევროპამ. აბსოლუტურად ევროპის ხელშია. აბსოლუტურად მათი შემოსავალი ხალხი ისე გასაჭირშია, რომ სახლები რაც ქონდა დაგროვილი, ხო 15 სახლიდან 15-ვე გაყიდა. სხვა გზა არ დაუტოვეს ხალხს. და თქვენ გონიათ, რადგან ეს ლამაზია, ლამაზი იმიტომ არის, რომ მასონების ხელშია ხალხო და გაალამაზეს და მოგაჩვენეს ეს ყველაფერი, რომ ეგრეა, თორე აბა ხალხს კითხეთ. შიდა სამზარეულოში კითხეთ ხალხს. წასულებო თქვენ მაინც ამოიღეთ ხმა. იქ რა ხდება შიდა სამზარეულოში? მე ვიცი რომ ყველა მსახლები რაც დაგროვილი ქონდა კაპიტალიზმი, რა ვიცი რა დრო იყო მაშინ საბერძნეთში, კაპიტალურად რაც დაგროვილი ქონდა, ყველაფერი გააყიდინეს, ყველაფერი აბსოლუტურად გასცეს და გასცეს რომ გადარჩნენ, რომ იცხოვრონ, რომ საკვები იყიდონ. და ეს როგორმა ხალხმა იცი? ადვოკატებმა, ელჩებმა. ვერაფერი ვეღარ გააღწიეს. იმიტომ რომ ევროპაში შევიდნენ. ევროპას შეუერთდნენ ხალხო. და ეგ მოხდა მე ეს შიდა სამზარეულოში, რომ ხალხებს ყველაფერი წაართვეს რაც ქონდათ. აქაც იგივე მოხდება, აქ რაც დარჩენილი გაქვს, ჯერ კიდევ მიწები რო ქართველს გეკუთნით, იმასაც წაგართმევენ, მოგიწობენ ისეთ სიტუაციას, რომ სხვა გზა არ დაგშება, უნდა გაყიდო რომ გადარჩე, საკვები რო იყიდო მაგიტო. და თქვენ ეს გინდათ? და თქვენ ეგეთი ლამაზი საქართველო გინდათ? მე რო თქვენ არ გეკუთნით და ვიღაცა მასონებს ეკუთნით? ანუ დღეს ხო ისედაც მასონებს ეკუთნით თითქმის საქართველო, მაგრამ საბოლოო ჯამში ნებითა შენითა რომ მისცემ ხელში ჩააბარებ. მე ეგ გინდათ თქვენ და ეგ არის გამოსავალი საქართველოში? და მე იქ საქართველოდან გასულები, 60 საქართველოდან გასულები დარჩებით, საქართველო აღარ გექნებათ. და ეგ მე მაგაში პროგრესს ვერ ხედავ, ვერც იმაში ვხედავ რომ რუსეთ შეეტენო. პრინციპში უკვე რუსეთის ხარ. რაღა უნდა შეეტენო რუსეთის ხარ? რუსები დაგასვეს თავზე. აქ რო ნახოთ სიტუაცია როგორია, რუსები გაზიან ხალხო თავზე. ტურისტი თუ ვინმე აქ მოდის ჩვენთან, რუსი, რუსული ენოვანი. და თქვენ გონიათ რომ ეს გამოქცეული რუსები არიან? აბა ერთი ცუდი რამე თქვი პუტინზე, თავპირს დაგალეცენ. მხოლოდ აგენტებს უშვებენო, მე როგორც გავიგე რა, მხოლოდ მაგათ ოპოზიციიდან არავის არ უშვებენო საზღურებს გარეთ, რუსეთის საზღურებს გარეთ უშვებენ მხოლოდ იმ ხალხს, ვინც პუტინჩიკია და პუტინისტია. და წარმოგიდგენიათ რამდენი პუტინჩიკი ჩამოგვივიდა აქ? და მე რა სამაჩაბლოში სხვა რამე მოხდა? ჩამოგვისახლებიან და მე რუსეთის ხარ უკვე, საპატრიარქო რუსეთისაა, თავრობა რუსეთისაა რა. მე რომ ყვირივარ რუსები არა თქო, ეს იმას არნიშნავს რომ რუსეთის არ ვართ, ვართ უკვე რუსეთის. და მე კი არ მიამაყება ეს საცოდაობაა უბრალოდ რა. იმიტომ იცი რატო ვართ რუსეთის? თქვენ ხართ ევროპაში გასული, წასული და ხელმომთვარი, აგერ გამოგზავნილი, განახებთ იმ სახლსაც რომ დაიწვა კარგად, გამოგზავნილი ფულებით აშენებული სახლი ერთ დღესაც დაიწვა, არაფერი აღარ დარჩა იქიდან. და რა დარჩა იქიდან? შენი წვალება საზღვარგარეთ. და დაჩაჩანაკებული ერთ კედელშუა გამოკეტილი, ერთ ოთახშუა გამოკეტილი, 24 საათი ვიღაცის მონად წოდებულად მყოფი. აი ეგ დარჩა შენგან, მეტი არაფერი. კვირაც არა აქვს ადამიანებს დასვენების უფლება, რომ ზოგიერთებს რა. და მე ვერ ხვდები რა, ანუ პროგრესი თქვენი ის არის, რომ ან ევროპას შეუერთდით, ან რუსეთს. და ეს იქნება ჩვენი საშველი? კი, მაგრამ გამაგებინე როგორ რა. ფაქტი, ფიცი მწამს ბოლო მაკვირვებს, ნებისმიერი ქვეყანა რომელიც ევროკავშირს შეუერთდა, ხო, ევროკავშირს შეუერთდა, ხალხს გამოკითხეთ რა. მე კიდევ გეუბნებით, გარეგანი ნუ გაბრმავებთ ხალხო, შიდა სამზარეულოში ჩაიხედეთ, პირად ცხოვრებებში ჩაიხედეთ, ხალხს დაკითხეთ რა მოხდა მას მერე მათ ცხოვრებაში, როცა ევროკავშირში გაწევრიანდნენ. უბრალოდ იკითხეთ იმ ხალხის ცხოვრებაში როგორ გაძარცვეს თანდათან. შანსი არ დაუტოვეს ხალხო. და რუსეთი კიდე წამგლეჯია. ეს ხო ჩუმად წამგლეჯია ევროპა და რუსეთი ნაგლად წამგლეჯია რა. მოვა დაგაჯდება თავზე და ეგრე წაგლიჯავს რა. იცი რატო? იმიტომ რომ ხედავს რა, გაუნთავისუფლეს სივრცე ქართველებმა.
სივრცე თავისუფალია, სახლები ცარიელია, მაგათთვის შენდებოდა თურმე. სულ კითხვა მქონდა, მეთქვი, ვისთვის შენდება ეს ამდენი კორპუსები, ვისთვის და თურმე რუსებისთვის. და შენ შეიძლება ის ბინა შენს გეკუთვნის, მაგრამ აქ არ ხარ, არც ვერც ვერასდროს ჩამოყვალ აქ. ვერც ვერასდროს იქნები საქართველოში, იცოდე რა, შენ თუ ეხლა საქართველოს გარეთ ხარ. ეხლა არის დრო, როცა ყველაფერი ლაგდება, ქაოსია, ყველაფერი თავის ადგილს პოულობს. შენ თუ იპოვე შენი ადგილი ევროპაში, საქართველოში დაივიწყე, შენ ვერასდროს ვეღარ ჩამოხვალ. და საქართველო დაივიწყე რა, აღარ იქნება, აღარ იარსებებს. და როცა საქართველო აღარ იარსებებს, მე კაცობრიობაც აღარ იარსებებს. და როცა კაცობრიობა აღარ იარსებებს, ეს დედამიწა მაინც იარსებებს და ამ დედამიწაზე აი ეს ხელოვნური ინტელექტები იარსებებენ და ის ჯოჯოები, რომლებიც ერთ დროს უძნელდებოდათ ჩვენი დაპყრობა, ახლა გაუადვილდათ. რეპტილოიდები, რომელთაც სჭირდებოდათ ეს დედამიწა. რომელთაც სჭირდებოდათ, რომ გაეთავისუფლებდეთ, მაგრამ ვერც ისინი ვერ იარსებებენ, იმიტომ რომ სამუდამოდ დაწყევლილი იქნება ეს დედამიწა, როდესაც აქ კაცობრიობა, ნოეს მოდგმა აღარ იქნება. ნოეს მოდგმა თუ აღარ იქნება, წარმოიდგინეთ, ეს დედამიწაც აღარ იარსებებს. ეს დედამიწა შეიქმნა იმისათვის, რომ იარსებოს ამ დედამიწაზე ნოეს მოდგმამ, კაცობრიობამ, ექსპერიმენტი ადამიანმა. ადამიანმა, ხო? და თუ ექსპერიმენტი ადამ იანის თვითონ ის ნაწილი აღარ არსებობს, არსებობს მხოლოდ ხელოვნური ინტელექტი, რობოტიზირებული დედამიწა, არავის არ სჭირდება. იქ მაღლა უფალთა უფალს არ სჭირდება ესეთი დედამიწა. ამიტომ ადგება და დაცემულ ანგელოზებს თუ მოერია, ამათ ვეღარ მოერევა. აბა ეხლა თქვენი კომენტარები მაინტერესებს. გამარჯობა, იქნებ მერაბის. ხო, დავით რეხუაშვილი, არ ვიცი ვინ მერაბზე მეუბნებით, ამიტომ მერე წმინდანიც იყავი და რაც გინდა მართალი ხარ, ჭკვიანი გაიქცა და ჭკვიანი დედასა და დედის ცოლებს რომ ვაგინებ ესმით, ჰა? ათორნიკე ამბობს, საქართველო მენტალურ ვაკუუმშია, გამონაკლისების გარდა ქვეყანაში იმხელა ცოდნა და სიმდიდრეებია, ყველანაირად საკმარისია, მაგრამ ერის დაბეჩავებამ ასარგებლა მედროვეები ყველა მხარეს. ხო, ნუ ეხლა რესურსიც ბევრი გაქვს, შეიძლება აქედან გააქვთ, ყველაფერი ცოდნაც ბევრი გაქვს, აბსოლუტურად ყველაფერი გაქვს და შენ კიდე იძახი უნდა შევეტენო იმასო, ვინცაც არაფერი, მიწაც აღარ დარჩა, მიწებიც უკვე ევროპაში რა ხდება, იცით, მიწა აღარ აქვთ ხალხო. თქვენ ის დამუშავებული მიწები რო გონიათ, რომ დამუშავებულია და იქ რაღაცა ის 15 წელიწადში ის მისები მკვდარია. იქ ვეღარაფერს ვეღარ დარგავ და ვეღარ მოიყვან, იმიტომ რომ იმათმა იმდენი პესტიციდი გამოიყენეს უკვე რომ მკვდარია მიწა. ამიტომ შენი მიწა სჭირდებათ იმას. იმიტომ რომ ჯერ კიდევ ნოყიერია. რა გონიათ რა არასამთავრობო ორგანიზაციები აქ რო საქართველოში მიწებს იცავენ, ეგრე რა ვიცი, არ სადარიცავენ და ჩემს მეუღლეს ვკითხე, ერთი გამაგებინე, მეთქი, საქართველოს გარდა სხვა ქვეყნები არ არის რომ დაიცვან ამ არასამთავრობო ორგანიზაციებმა ეს მიწები? ყველგან ნაკრძალი ნაკრძალია. არაო, აღარ არისო. აღარ არისო და ამიტომაც აქ უნდათ გადაარჩინონ ის, რაც თვითონ უკვე იქ მოასპესო. მართალ საუბრობ თამარ. ხალხმა ევროპაში მეტი თავისუფლება ნახა და აღარ უნდათ უკან უსამართლობაში ცხოვრება და დაბრუნება. ამ დროს კი კარგავს სამშობლოს. კი. ხო, ნუ ახლა ამაზე არავინ არაშღებს, არც ერთი მედია ამაზე არ საუბრობს, რატო უნდა ისაუბროს? გადაუხდი ფულს, ისაუბრებს, არ გადაუხდი არ ისაუბრებს. ახლა მაგის თანხები მე არ მაქვს, რომ მედიას ვუხადო ეს ინფორმაცია და ეს ინფორმაცია გააჟღერეთო და იქ მასონებს შევეჯიბრო თანხებში. არა მაქვს მაგის უნარი, მაგრამ იმის უნარი, რომ მასონებს შევეჯიბრო საუბარში, მაქვს. აი ამის მიშოვით. არა, ეს ქალი ნამდვილი, ვისი სურათიც გიდევს. ისინი ნახევრად სიმართლეა, რაც შეეხება ნაცქოც საპატრიარქოს ბრბოს აზომბირებენ 23 წელია.
ხო, ნუ ეს ქალი არ ვიცი ხა ვინ არის, ნამდვილად არ პირველად ვხედავ და მე მგონა რომ ჩვეულებრივი მოქალაქეა და ესე მოიფიქრა და ძალიან გამეხარა, მაგრამ ეხლა ნუ ეხლა თუ ამის უკან ალტინფო დგას, ალტინფოს მე საერთოდ არ ვაღიარებ, აბსოლუტურად. ხალხმა ევროპაში მეტი თავისუფლება ნახა და აღარ უნდა წავიკითხეთ. საქართველო მენტალურ ვაკუუმში გამონაკლისების გარდა ქვეყანაში იმხელა ცოდნა და სიმდიდრეებია. ეს ხო წავიკითხეთ, თორნიკე, არის ქვეყანაში სიმდიდრეები, ნამდ აღარ მიჩვენებს. თვითონ ევროპაში უბრალო ხალხსაც არ მოსწონთ. ხალხი გეუბნებით გერმანელებს ვიცნობ, გამორბიან გერმანიიდან. აღარ გვინდაო, აქ ისეთი ამბები ხდება, რომ აღარ გვინდაო ხალხო. და თქვენ ნეშინ ევროპაში? იცი რა ამბავია ევროპაში? ეხლა მე არ მაქვს იმ სოციალურად დამოკიდებული ხალხზე, ვინც სოციალურად დაუცველ ხალხზე, რომელსაც ყოველთვიურად 400 ლარი შემოსდის ფული, იმაზე არ მაქვს საუბარი რა. ისინი კარგად ტკბილად არიან, თავისი ჭუკჭუკებენ, შემოსდით სახელმწიფოდან, მაგრამ მაგდონეზე ჩვენ არ გვინდა რომ დავიდეთ რა. სახელმწიფო რო ჩვენ გვარჩენდეს და მხოლოდ სახელმწიფოს ხარჯზე ვიждდეთ, ეს სულიერად იცი როგორ გაგანადგურებთ ხალხო? შეიძლება რაღაც დონეზე დაისვენოთ, მაგრამ 1-2 წელში მოგბეზრდებათ ცხოვრება. თქვენ ფუნქციას ვეღარ შეასრულებთ და შეიძლება იქამდე მიხვიდეთ, რომ ყელები გამოიჭრათ უყველამ რა. იმიტომ რომ ის მდგომარეობა, რაც ახლა ევროპაშია, სოციალურად დაუცველები რომ თანხებს იღებენ, ბავშვთა ფული რო არის და ასე შემდეგ და თანხები რომ შეზდით, ეგ არაფერი არ არის იმასთან შედარებით, რაც ჩვენ სულიერებაშია. ჩვენ სულიერებაშია შემოქმედებითობა, ხალხო. შემოქმედებითობა აბსოლუტურად. რის დონეზეა დაყვანილი ევროპაში, იცი? დაზღვევისა და შემოსავლის დონეზეა დაყვანილი. მეტი არ არის შემოქმედებითობა, ჭამა კუჭზე და იმაზეა დაყვანილი. შიშზე. რომ ვაიმე არაფერი არ მოგივიდეს, უნდა იყოს დაზღვეული. და ეს თუი არაფერი არ მოგვივიდეს, დავისრუეთ, უნდა დაზღვევა აუცილებელია. დაზღვევა გადაგარჩენს თურმე. რისგან გადაგარჩენს? ისევ იმ სისტემისგანაც თვითონ შექმნეს, რომ ყველაფერი ფული ღირს, ხელს მოიტეხავ ფული ღირს, ექიმებთან მისვლა რო ფული ღირს, წარმოგიდგენია? იპოკრატეს ფიცი სად ტრაქშია? აქ სანამ დამპალი სისხლი არ გამოდინდა, მანამ არაფერი გვეშველება, მე მგონია წიფდება მაგ დრო. აუ, იცი რა შვება მეგობრებო, ამ კომენტარებს ესე ხტუნაობს, დაბლა ჩასქროლა რომ მინდა გადახტება ხოლმე სულ თავში და ვერ ხვდები რას ვაკეთებ არასწორად რა. 25 კადრის პრინციპით აგიპნოზებენ უმრავლესობა, ზოგი ვის აგენტია და ზოგი ცრისი, ხო? თორნიკე მეკითხება, შენი აზრით გამოსავალი რა შეა კონკრეტულად? როგორც თქვი თორნიკე, ჩემი აზრით ხო, ერთობაში ანუ წასულები უნდა ჩამოვიდნენ, დაიკიდონ რა ყველაფერი რა, გადატრიალება უნდა მოხდეს ურმის. ურმის გადატრიალება ის არის, რომ ურემი მიდის და ერთდროსაც ცაკ გადატრიალება სრულიად მოულოდნელად რა. სრულიად მოულოდნელად დაუგეგმავად სპონტანურად გადატრიალდება ურემი. აღარ უნდა და იმიტომ. აი ამ გზაზე აღარ უნდა სიარული. ძალიან ძნელი გზაა რა. არასწორი გზაა და ჭუჭყიანი გზაა. გადატრიალდება ეს ურემი და სხვა გზა მერე გამოჩდება. მე ვერ გეტყვით ახლა რომ სხვა გზა გამოჩდება ხალხო. ჩვენ თუ ერთად დავდეგით, აუცილებლად გამოჩდება სხვა გზა. ეს გზები არ არის. ევროპაში შესვლა არ არის გზა. არც რუსეთი არ არის გზა. ჩვენი გზა არის ჩვენი ენა. ენა არის ჩვენი გზა. დაჩექი დაიწყე შენ ენას. იცი რა? ფუტკარი რა, ფუტკარს რას უშვები? მარტო შაქარზე გეყოლება? ის ფუტკარი მოკვდება. თავისი საკვები უნდა დაუტოვო. ამიტომ ფუტკარი იმსახურებს თავის საკვებს.
თავის სამყოფს აკვებს იმსახურებს. ჩვენი ცი რა, მართლაც უნდა ჩამოვიდეთ აქამდე თუ მონებად ვედექით, ახლა უნდა იყვნენ ყველა ჩვენი ისე გვივლიდნენ, რომ ფუტკრებივით გვინახავდნენ. აი ესეთები, აი ეს უნდა დავანახოთ ხალხო მათ, რომ ჩვენი თავისფასი ვიცით, თქო უნდა გავაგებინოთ. და ყველამ უნდა დაიწყოს შენზე ზრუნვა. ყველამ, ნებისმიერ რუსეთმაც, ევროპამაც, აზიამაც, დასავლეთმა და ყველამ უნდა დაიწყოს შენზე ზრუნვა. რატომ? იმიტომ რომ ადგები და ეტყვი. შენ ჩემი ენის გარეშე ვერ იარსებებ, შანსი არ აქვს. აბა ჩაიხედე ენოქის წიგში თუ იარსებებ ჩემს გარდა. ვერ იარსებებ. რატო ვერ იარსებებ? გადადით იმ ლაიფზე, რომელიც ჩავწერე უკვე რამდენიმე დღის წინ დაგიფოსტავთ მე აქ და აი იმიტომ ვერ იარსებებენ ესენი, იმიტომ რომ ადგება უფალთა უფალი და გაანადგურებს ყველას, რაც ჩაფიქრებული ქონდა მანამდე, ვიდრე არ გადაათქმევინა ენოქმა. ენოქმა, ენოქის თხოვნით ჩვენ ვარსებობთ ჯერ კიდევ რა. უფალთა უფალს გადააფიქრებინა კაცობრიობის განადგურება. და სთხოვა რომ ნოეს მომავალი დატოვეო. და დანარჩენი მე ვიციო რა, მე მოვულიო, ესე გამოუვიდა რა. და აი ამას რო ეტყვი ხალხო, ვინ იყო ენოქი, ხო? დაიწყე შენი თავის გარკვევა ვინ არის. ქართლის ცხოვრება ადამიანს გადაშლილი არ აქვს. რატო არ აქვს იცი გადაშლილი? მასწავლებელი რომ ძდარი ინფორმაციით ისტორიას გასწავლის სკოლაში, აშკარად ხვდები რომ გადაშლილი არავის არ აქვს ეს ქართლის ცხოვრება, თორემ ხო შეიტანდნენ არა იმ შეცდომებს, რაც ისტორიაში გასწავლეს სკოლაში? ქართლის ცხოვრება რომ გადაშლილი არ აქვს ქართველს, ამ ჩვენ ძველნაწერებს რო საპატრიარქო აზის ზედ კრუხივით, ასე რო არ ახარ შენი ნაწერების, აბა რას იზავენ, დაგამონებენ, აბა რას იზავენ ხალხო? და შენ რო შენი თავისფასი იცი, ვინ დაგამონებს შვილო? შენ ვინ დაგამონებს? სად წახვალ, წახვალ და ვინმეს კი არ მოული? აგერ მოიყვან ყურით მოათრევ ამ ხალხს და ეტყვი რომ დადექი და მემსახურე. რატო უნდა გემსახუროს? იმიტომ უნდა გემსახუროს, რომ აი სწორედ შენი წინაპარია, რომელიც გამოც ამ დედამიწაზე სიცოცხლე შენარჩუნდა. შენი წინაპარია, ქართველის წინაპარია ენოქი. ნოეს ბაბუა. და თუ არ გჯერა, აგერ დადექი და იყავი მონა. თუ მაგისიც არ გჯერა რა. თუ არ გჯერა, ესე იგი მონა უნდა ყოფილიყავი და მონა ხარ. და ეს გააგზელე მონობა შენი ჭირიმე რა, ღმერთმა დამიფაროს კაცო, შენი ჭირი შენ. ხო და ასე რომ მეგობრებო, რა ვიცი რა, გამოფხიზლდეთ რა. მარტო ფული, ფული რა არის? ფული რა არის? ფული ეკონომიკურად არა ვართ კარგად, ეკონომიკურად კარგად კი არა, მგლებივით ვართ, ისე ვართ რა. შენ რომ შენს რესურსებს შეხედო საქართველოში, რა რესურსები გაქვს? მაინცამაინც ოქრო ხო არ არის? ოქროც თუნგი და ოქროც. შენ რომ შენს თავს შეხედო, აღარ იტყვი რომ ეკონომიკურად არაფერი არა ვართ. ხალხო, ეკონომიკურად ვართ თუ ვართ ჩვენ? სულიერად, ფიზიკურად, კულტურულად და ყველა ფონს მხრივ, აბსოლუტურად ყველას მხრივ, თავზე ვდგავართ, თავზე. და შენ კიდე გადმოგაგყირავს და გეუბნებიან რომ იქ დგახარ, ტრაქში ხარო რა, გეუბნებიან და შენს გჯერა. იმიტომ რომ არ წაგიკითხავს, ქართლის ცხოვრება, არ წაგიკითხავს ენოქის წიგნი. რატო ხშირად ვახსენებ ენოქის წიგნს, იცი? ქართულ საეკლესიო, ქართულ ლიტერატურას ენოქის წიგნი ძველ ქართულში აქვს. და საპატრიარქო აზის ზედ, ტრაკი უდევს პატრიარქ ზედ. და შენ გიმალავს, რატო იცი? რომ წაიკითხო ენოქის წიგნი, გამოფხიზლდები ხალხო. და შენ თუ გამოფხიზლდე, მე ვიღა გამოუწმინდავს ილიას ტრაკს. შენ თუ გამოფხიზლდი, ხო და არაწყობს ილიას რა, ტრაკის გამოწმენდი ჭირდება ილიას. ხო და იმასაც იქ რო არიან ვითომ ხელისუფალნი,
მაგათაც ჭირდებათ ტრაკის გამომწმენდნი და გეუბნებია რომ შენ არავინ არ ახარ, ევროპის მონა უნდა იყო და ჩემი ტრაკის გამომწმენდი. ხო და შენ ეთქვი, კი, ვარ, ხო, ვარ. რა კარგია, ევროპაში ვარ. შიგა ევროპაში ვარ. აჰ, მერე ჩემო რა სიგნალია ხოლმე გადავირია რა. მე გეტყვი ჩემს აზრს, მარტივად მოშიახი ანტიქრისტე მოყავს და მას ემსახურება ეს სპექტაკლები ხელოვნური ვირუსებიდან დაწყებული ომებიდან გაგრძელებული, იმიტომ შეიშალა ბრბო, მატერიალურად დაიმორჩილებს და ვნებები ვნებები სად ვიყავი? ვნებებით მართავენ, რადგან მატერიალად დაიმორჩილეს და ვნებებით მართავენ, რადგან დაბალ ვიბრაციულები განადიდებენ მას, მაგრამ ბოლო ქრისტია და მისი დიდება. ხო, თორნიკე, ეგრეა, მეც კი არაფერს არ ვსაუბრობ, მე უბრალოდ სხვა რაკურსი ვსაუბრობ რა. დაბალ ვიბრაციულები, ზუსტად დაბალ ვიბრაციულებზე ჩართეს ეს ხალხი, იმიტომ რომ ეხლა შენ 24 საათი რო წასული ხარ საზღვარ გარეთ. ისა 24 საათი რას ნიშნავს, კაცო? საზღვარგარეთ რო ხარ წასული და 24 საათი ვიღაცის ზეგავლენის ქვეშ რომ ხარ ქართველი, სულიერებაზე ვსაუბრობ ეხლა. ქართველი, სულიერად ქართველი, როცა ჩქეებს შენ სისხლში შემოქმედობითობა, შენ სისხლში თავისუფლება ჩქეებს და შენ ვიღაცა გაყენებს მონად, აბსოლუტურად იდენტობას გართმევს, დაბალ ვიბრაციულზე კი არა, ვაფშე გტეხავს. შენ უკვე არაფერი აღარ ხარ. რობოტზეც, რობოტის დონეზეც არ ახარ უკვე. უკვე მოქმედება არსებობ. როცა შენ შენი სისხლის პატრონი, ხო, ვიღაცას ემსახურები, შენ და ვიღაცის ზეგავლენის ქვეშ. ზეგავლენას რატო ვაბობიც? ეხლა ვიღაცის ეხლა გინდა არ გინდა სადაც ცხოვრობ, იმის ენერგია გადმოდის შენზე და გიხდება იმ ხარი ხართან დააბიო, ან ზნესიც არფერსაო და გიხდება იმ ზნეზე და იმ ფერზე გადასვლა. შენი იდენტობა უკვე აქ ნადგურდება, იმ იკარგება აბსოლუტურად, ესე მოდიოდა მთლიანად მთელი ჩვენი ისტორია, ეგრე იყო, თორე სხვანაირად კი არა. რატო მიყავდათ ჩვენი ბავშვები ყოველწლიურად 300 მეომარი გაყავდათ სტამბულში, სტამბული რა არის სპარსეთში, ყოველწლიურად წარმოგიდგენიათ 300 კაცი, 300 ბავშვი ყოველწლიურად რო 300 ბავშვი გაყავდათ, წარმოგიდგენიათ თქვენ და მაინც რო ფეხზე დგას საქართველო? არა მარტო კაცი, ქალი და ბავშვი. და შენ რომ იმათ სიხშირეებზე ჯდომა გიწევს და ვიღაცის ტრაკის წმენდა მართლა რა, სულიერად ითრგუნები, გონებრივად ითრგუნები. შენ ფუნქციას არ ასრულებ, აბსოლუტურად ზეციდან გეთიშება ხაზი. ზეციდან პირდაპირ ეგრევე გთიშავენ რა. ქართველი არ არის ხუში ტრაკის წმენდად დანიშნული რა. ქართველი არის იმისთვის დანიშნული, რომ ყველაფერი იყოს ჰარმონიაში. შენ რომ სხვას ტრაკს უწმენდ, ეგ არ არის ჰარმონია რა. და შენ მერე იმ ფულით რომ შენ შვილს მანქანას ყიდულობ ან მობილურს და აი ეს შენი შვილიც რომ მობილურში ითხრის და თამაშობს ამ ფულით, ეგ აბსოლუტურ ქაოსია, დისჰარმონიაა. და შენ გგონია რომ ეს უნდა ესე იყოს, იმიტომ რომ ამ ჭაობში ჩაგიტრია ამ ჯაჭვმა, ამ დინებამ ჩაგიტრია, გესმის? და ვეღარ ხტუნაობ, ვეღარ აღარა გაქვს იმის ძალა რომ ამოხტი ამ დინებიდან და გადახტე სხვა დინებაში რა. როგორც გურჯიევი ამბობდა, დინებას უნდა გაყვეო, კარგად გაიცნო და მერე უცბად სხვა დინებაში გადახტეო რა. და შენ კი ბატონო იდინა ამ ხელ დინებაში ხარ უკვე რა მერამდენი წელია, 2004 წლიდან 2000 ეხლა მანამდეც დაწყებული იყო, 20 წელია დინებაში ხარ და ამოხდი რა, მაგის დედავატირე კალმახი ხარ, ამოხდი გადახდი სხვა დინებაში და იცურე იმ დინებაში სადაც სუფთაა წყალი. ამ ტრაკის წმენდები, ეს ტრაკის წმენდები მაინც არ მოგვესერდათ? ჰა, გამაგებინეთ რა. ნანახი გაქვთ თქვენ ის ფილმი, დოკუმენტური ფილმია, ეხლა სულ გავითი სახელი და გვარები და ამ ფილმის სახელიც დამავიწყდა. გიორგი, მე მგონი გიორგი ქვია რეჟისორს, ოქრუაშვილიო თუ თეთრუაშვილიო აღარ მახსოვს,
საზღვარგარეთ ქალებს დოკუმენტურ ფილმი რო გადაიღო რა რასყვებიან ქალები? ანუ ჩემი ხედვა რა არის, რითი გადარჩები, იცით მეგობრებო? შენი თავის ფასი გაიგე, ვინახარ რა. და ამას სრული სერიოზულობით გეუბნები. ფსიქოლოგიაშიც ეგრეა რა. შენ თუ არ გაიგე შენი თავის ფასი, სულ იქნები ვიღაცას შესცქერი. ან ის კაცი გადამარჩეს, ან ის კაცი გადამარჩეს, ან ის ქალი გადამარჩეს, ან ის ქალი გადამარჩეს, ვიღაცა სხვა გადამარჩეს, ხსნელი მოვა გადამარჩეს და რა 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 სიმღერა. რომელი სიმღერაა ეგ გამახსენე? ხა იმისი წურწუმიას ჯუჯულებო. ბაცაცინა ჯუჯულებო, გურყვიდელა ძიძილებო. სულ ეგრე იქნები, ხანის გადამარჩეს, ხანის გადინ, ხანის გადამარჩეს და ასე შემდეგ. გეგონება რომ ვიღაცა გადაგრძნობს სინამდვილეში, შენ ხარ შენი თავის გადამრჩენელი და შენ თუ არ იცი შენი თავის ფასი, ვერ გაიგებ როგორ უნდა გადაარჩინო შენი თავი და ვერც იმას გაიგებ რატო უნდა გადაარჩინო შენი თავი და იქნები სულ ესე გამოშტერებულ მდგომარეობაში, რომ არ ვიცი რატო გადავარჩინე და როგორ. აგერ ვიღაცას თამარ მეფე გონია თავი და საფრანგეთში ვიღაცას ტრაქს უწმინდავს და ამბობს დამიძახებენო, ჩამომიყვანენო, მე როცა დრო მოვაო. თამარ მეფე თუ ხარ შვილო და ვიღაცას ელოდები რომ დაგიძახოს, მაშინ თამარ მეფე ვერ იქნები, იმიტომ რომ თამარ მეფე თუ იქნებოდი, არ იქნებოდი ვიღაცაზე დამოკიდებული. თამარ მეფე იმოქმედებდა თავისით და არავის დასახებაზე არ იქნებოდა, სადღაც დაბლოკილი და სხვისი ტრაკის წმენდაში. ხალხო, გაიგეთ? თამარ შენზე არ მაქვს ლაპარაკი, სხვაზე მაქვს ლაპარაკი, რომელსაც თავი გონია თამარი და გონია რომ დაუძახებენ და ჩამოიყვანენ და მეფეო ჩამოდი ეხლა უკვე ავაწყეთ აქ ყველაფერი და ეხლა შენი დროა რაღაც ესე წარმოუდგენიათ რა ამ ზოგიერთებს თავი რომ ის არა ქვია თამარი ეგრია თამარი ზის სადღაცა და ელოდებიან როდის ვიღაცა დაუძახებს რომელი მასონი დაუძახებს ეხ შვილო, არ ვიცი რა, ძალიან უცნაური მდგომარეობაა რა. ხალხი გადავიდა უკვე ჭკუაზე, არ არის შამანიზმი, რაღაცა ეზოთერიზმი, რაღაცა ფსიქოლოგიი, გამოშტერებული სიტუაციებია, სადაც ხალხი ფულებს ღუნავს, შემდეგი, ანუ რელიგია ხო რა თქმა უნდა თავისებურად და ეხა არავინ არ მოვიდა იმის გონზე რომ თქვას რომ ქრისტე ვინ იყო ხალხო ქრისტე რას აკეთებდა მიუბაძოთ ქრისტეს გვინდა რომ მიუბაძოთ ქრისტეს ქრისტე რანერი აბსოლუტურად სუვერენული იყო და არავისე დამოკიდებული არც დედაზე და არც მამაზე არც ხალხზე და არც რაბებზე არავისე დამოკიდებული არ იყო ხალხო თავის თავზე და მამაზე იყო დამოკიდებული რანაირად გავაგებინო კიდე ამ ხალ აი ეს მდგომარეობა შენ თუ შენი თავის ფასი არ იცი ჯერ შენი ენა თუ არ იცი რა არის მე ენას ეხლა ვსწავლობ ანუ ჩვენი ქართული ენა რა ყოფილა თურმე ეხლა ვსწავლობ ზოგმა ისიც არ იცის რომ ქართულ ენაში 40 და 40-ზე მეტი ასოგერაა არ იცის რატო არ იცის იმიტომ რომ არ ასწავლე სკოლაში და თავისით ვერ მოვიდა იმის გონს რომ ესწავლა ქართული რატო ვერ მოვიდა იცი დრო არ აქვს მუშაობს ოჯახი აქვს. იმას შვილები ყავს გასაზრდელი, იმას სამსახური აქვს, იმას ისა აქვს, იმას სახლი აქვს გასაკეთებელი და ქართული ენა? ხო რა, რაღაცა წაგვარდეს 500 ბგერა რა, მეტი კი არ ვიცი. ანუ აქაც შანსი რომ ქართლის ცხოვრება გადაშლილი არ აქვს. რატო ჩანსი ციკარტულ ცხოვრებაში ის ასობგერები აქტუალურია ასობგერები რომელიც არ ჩანს დღეს აი ამ ციგნებში რომელიც არ ჩანს იქ აქტუალურია იქ გინდა არ გინდა კითხვა გაგიჩნდება ეს რა ასობგერაა რაღაც საინტერესო ასობგერაა აბა ერთი ჩავიხედო ჩემ ამბანში რატომ არ არის ერთი ეგ ასობგერა ქართულ ამბანში მე რა იქ გაგიჩნდება კითხვა აბა ვიღაცას გაუგია რომ ესია აბა მართალია და რაღაცა ხალხო გამოფხიზლით ცოტა ეხლა სუ ტრაკის მენდებში ხო არ იქნებით არა გიო წერს ხვის იბრძანებლობა რომ ვერ გავიტანენ ჯარიდან გამოგდეს ხო გიო ჯარი რიცი რისთვის არის შექმნილი იგივე მონობის მონა ხარ
სადღაც ამედიხარ ჭი იმაში ომში მიდიხარ ვიღაცის პუტინს აუხუშტურდა იმას აუხუშტურდა ისრაელს აუხუშტურდა შენ ეწირები მონახარ შვილო შენ თუ მაგაზე წირები და შენ თუ მაგაზე შენი თანხმობით მიდიხარ ჯარი რისთვის არის გამოგონილი რო კაცების ეს პოტენცია დააკაოს და დაასაქმოს ისევ მონობის გზით თორე ეხა ვის რაში რა ჯარი ხალხო ქრისტიანი ხარ და ჯარში მიდივარო გაიძახი? ქრისტიანი რო ჯარში მიდის. ეგ არის ჩემთვის როგორი, იცი? თხა და გიგო. თხა გიგო რო კითხულობს წიგს. აი ესე რო უკავია წიგნი, აი. ნახე? გიგოს გონია რო კითხულობს. აი, ესე უკავია წიგნი. ხო. ქრისტიანული სახელმწიფო და შენ მიდიხარ ჯარში. არა კაცკლა საწავიდა. ა ომის გამო დაშვებულა? რაღაცა ესე გადატრიალებული გაქვს, არიკები მოშვებული გაქვს იქ. კარგად მოუჭირე, რაღაც დააყენე თავის ადგილზე და მე მიხვდები რომ ყველაფერი აბსოლუტური ილუზიაა, რაშიც გაცხოვრებენ და მონობაში გაცხოვრებენ. გეუბნებიან, აბა წადი ეზიარე, არა კაცკლა, მაგრამ ომში კაცკლა. იქა რა ქვია? არა ფული აიღო, მაგრამ პატრიარქი ოქროებში ცხოვრობდეს. პატრიარქს გამოუკრავ ხოლმე, იცი რატო? ეხლა ერის მამაა და აბა ვიზე ვილაპარაკო, პეტრეზე და პავლეზე? აუ დედა, ცხვირსახვის მომაწოდე რა. გთხო, მეც არ. აი, აი, იქ არის. აი, უკვე ხედავ, ცხვირში ამომივიდა ეს თემები რა. ხო და, ეგრია რა მეგობრებო, მადლობა. უკაცრავ, ცხვირი უნდა მოვიძინო. გერმანელები, იცი როგორი წმინდავენ ცხვირს გითხრათ? არა ვაჩვენებ, ერე რატო, რომ ხო უნდა გაიცნონ კულტურა. გერმანიაში პირველად რო ჩავედი და ესე გავიგე, გული გამიშკრა. ნახეთ, აი ესე. და ხო, ავტობუსი ვარ და ავტობუსი ვარ რა და პირველად, ეხლა პირველად რა, პირველად არ ვარ, ბავშვობაშიც ვიყავი, მაგრამ მაშინ არ ხდებოდა ეს რაღაც, მაგრამ დასრულობაში რო ჩავედი აი როგორ დონეზე იხოცავენ ხვის, იცი? ეხავე გაჩვენეთ. აი ეს მოიგლიჯა თავი, კაცმა და მეთქი ხო არ გაგიჟდა ეს კაცი? დიებს, აი რა მეთქი მეკაიფება, რაღაცა ვიღაცებს ეკაი. ანუ სერიოზოდ ჩეულებრივი მომენტია ეგ, რა აი ესე იწმინდა ხვის და მე მეც მივეჩვიე რა, მეც ეგრე ვიხოცავდი ხვის და მე საქართველოში ერთხელ მარშრუტკაში ეგრე მოვიხოცე და ხალხმა ესე რომ შემოხედა და მე მივხვდი რომ საქართველოში ვარ. კულტურული განსხვავება. ხარიხართან დააბიანს ეს იცვლის ამფერსაო და მართლაც არსებობს ეგეთი რაღაცეები. 90-იანი წლები გავიხსენოთ. დედაჩემ მეჩხუბება გამოგივთა წესი არის მოიქცია. უწესი რიგო სახელმწიფოში წესი რომ ვერ მოიქცევა. მართლა ეს ჩემი წიგნია მეგობრებო. ბავშვი საბავშვო წიგნია. არ ვიცი და ქვია ამ წიგს. სადაც თხადამგელი ერთად ზოოს რა, ეგეთი ის არის რა. მგელი კაი ტიპია ამ წიგში და მე კითხები უჩებათ ხოლმე ბავშვებს. ეს მგელი არ არის სუდი მგელი? აბა შენ რა სიტყვი მეთქვი? რას ფიქრობ შენ? არ არის სუდი მგელი. დიახ, არ არის სუდი მგელი. ხონა? დაჟამ, ცუდი მგელი კი არა, პატრონი მოულის მგელს. დაჭრილია მოულის. დააპურებს და მერე მგელი თავის გზაზე წავა და ეგ არის ყველაფერი რა. არ ვიცელას მდგომარეობა. აღელვებული რა. ეხლა მე აღელვებული ვარ? მე არა ვარ აღელვებული, ეხლა ვარ ემოციური. მე აღელვებული საერთოდ არ ვარ მე. აი? ხო. ეხლა აი ეს მდგომარეობა ჩემთვის არის ძალიან ნორმალური მდგომარეობა. ვიცით გონიათ რომ ჩხუბობა ნაღერებული ვარ, წყვილია ეგ. არ გიგონოთ. მე ვარ ვერძის ზეგავნენის ქვეშ. ვერძი კიდე არის ძალიან ემოციური, როცა საუბრობს, უნდა ვილაპარაკოს ემოციურად და ესე ვერ დაჯდები და ეს გამარჯობათ მეგობრებო, ესე ვერ ვილაპარაკებ. ემოციურად უნდა ვილაპარაკოს ვერძმა. ხო და მე ვილაპარაკობ ემოციურად. მე ისე თევზები ვარ. კიდევ კარგი რომ თევზები ვარ, თორემ მე საერთოდ აგაფეთქებდი თავს. ხო, თევზები მომიერები არიან. ჩუმები და ვერაფერს ვერ ათქმევინე, აბა მე მეტყობა რამე რომ ვერაფერს ვერ მათქმევინე.
Тлианат ვერ შეთანხმდები. Მოიცა, მოიცა რაო? Тლია თლად ვერ შეთანხმები. Гетанхмеби? Тлад ვერ გეთანხმები, იმიტომ რომ ჩვენი წინაპრები მას სულ ომებში მოდიოდნენ და რას წოდავდნენ? Ра цодвианები იყვნენ. Хо, магас твор ეხლა цодвианები რო არ ყოფილიყვნენ ჩვენი წინაპრები. ეხლა ეს ამ მდგომარეობაში ვიქნებოდით? Цодები რომ მოეკითხება ყოველას ერთსაც და კაცსაც და ქალსაც არიცით, ხო? აბა ეხლა ჩვენი წინაპრები რომ თლად წმინდანები ყოფილიყვნენ, ისე როგორც დაგვიხასიათა ამ პატრიარქმა, რა ვიცი, ჩვენ ვიქნებოდით ახლა გაბწყინებული ქვეყანაში უნდა გვეცხოვრა, მაგრამ არ არის ეს ქვეყანა გაბწყინებული. Არც იკეთეა და 64 ამ დედამიწაზე. ესე იგი, ცოდები გვახშობს, ხო? თორე ახლა ცოდები რო არ გვახშობს. ახლა გეტყვი რა, სული არის განვითარებაში. და სული როცა განვითარებაშია, ეს მე-12 საუკუნეში რაც ხდებოდა და მე-10 საუკუნეში, იმ დროს განვითარებაში იყო სული, მაგრამ ახლა უკვე მოვიდა ჩვენ სიტყვა, ქრისტეს სიტყვა მოვიდა ჩვენამდე და გეუბნება არაკაცკლა, არაკაცკლა, ქვია არაკაცკლა, შო? პუნქტ, წერტილი დაეშვა რა მაგას რა. არაკაცკლა, მაგრამ ომში კაცკალიო გეწერებოდა, რომ საჭირო ყოფილიყო ომში. იმის არ იყოს. მოწაფები რო ეკითხებიან ქრისტეს როისო და წინა დაცვეთაო, კარგიაო და ქრისტე უბრალოდ კარგი რო ყოფილიყო, მუცლიდანო ეგეთი დაიბადებოდა ადამიანიო. ღმერთს თუ ეგრე ენდომებოდაო. ესე იგი, ანუ ხვდებით რაშია საქმე? არაკაცკლა გიწერია და თან კაცკლავ და მე ისა მონანიებაში მოინანიებ თუ რა გინდა ამით თქვა. თან კაცკლავ ნებადართულად რა. და თან გონია ქრისტიანი თავი. ეგ არის აბსოლუტური გაურება, შიზოფრენია ეგ. მაშინ ნუ იტყვი რომ ქრისტიანი ხარ რა. ქრისტე არ კლავდა, დაჟე თავის მტერსაც არ კლავდა. ეს რამდენჯერ ჩავწერე ამაზე ლაიფი, მაგრამ კიდე გეტყვით რა. ქრისტე თავის ხორცი რომ შეწირა, ჩვენ რომ შემოგწირა, ხო? მოდის ტიპი ჯარისკაცი და იჭერ და იცის ქრისტემ რომ უნდა წაიყვანოს მოკლას, ჯვარს აცვას, ხო? პეტრე მიواردება ყურსაჭრის და რასაკეთებს, აჩერებს პეტრეს და შენ არ იცი ვისი მოდგმისა ხარ, ეუბნება პეტრეს. აიღებს ამ ყურს და გაუმთელებს ამ კაცს რომ კი არ დანას კი არ გაუხრის ხალხო. ტერი არ არის ახლა ის, ვინც მოსაკლავად მოდის ქრისტესთან, მაგრამ დანას არ გაუხრის. პირიქით ყურსაც გაუმთელებს. ეს არის ქრისტიანული და შენ თუ ახლა სხვა ქრისტეს ემსახურები, ხო? ეგ არ ვიცი, შეიძლება. რა ვიცი, სხვა ქრისტეც არსებობდა შეიძლება შენთვის და აი პატრიარქისთვის შეიძლება სხვა ქრისტე არსებობდა. და ეგრე ასწავლის მე თავის ხალხს. როცა გესხმენ, ხო დაესხა. აი ფაქტიურად ქრისტეს დაესხნენ თავს, რა. ფაქტიურად თავისთვის არის კაცი ლოცულობს და დაესხნენ. ვისი ვინ გასცა, ვინ გამოს აღნიშნობა არ აქვს. დაესხნენ თავს. ტრები. ადგა და მოკლა? რა, გადარჩა? ანუ იცოდა რომ გადარჩებოდა? არა, არ იცოდა რომ გადარჩებოდა. იცოდა რომ მოკლავდნენ. იცოდა რომ ტრები მოვიდნენ. იცოდა რომ ჯვარზე უნდა წასულიყო. არ მოკლა მაინც. აი ახლა რა სწავლობ აქედან მითხარი? ჯარი რა შუაშია და ქრისტიანობა რა შუაშია? აი მითხარი, სად არის კავშირი? თორე შეიძლება თუ ამიხსნი გავი. ერთი რაღაც ახსნა კიდევ გველუკაშვილმა, რომ ისო ესე იგიო, არაკაცკლაო, მაგრამ თუ არაკაცი დგას შენს წინაშეო, მაშინ უნდა კლაო. კი, მაგრამ ის კაცი, ვინც ქრისტე ჯვარსაცვა, ის კაცი იყო? თუ არაკაცი იყო? ხო, ანუ ხვდები, არაკაცკლა არის არაკაცკლა. შო, მორჩა, აქ ნიშნავს ყველაფერი დასრულებულია, ნათქვამია, ნათლად, ნათქვამია, შო. შესრულებულიც არის, ქრისტეს მიერ შესრულებულიც არის ეს. მარტო ნათქვამი კი არ არის. დაგიდო მაგალითი, შეგისრულა რომ არსებობს ესეთი გამოსავალიც. არაკაცკლა და გიყვარდეს მტერი შენი. შო, მორჩა. შენ როგორ უნდა გიყვარდეს, როგორ უნდა ამემტკიცო რომ შენ ხარ ქრისტიანი, როცა ომში მიდიხარ და ვიღაცა მტერ ტრად წოდებულს კლავ. არა, თამარ მეფეც შეცდომაში იყო, დავით აღმაშენებელიც, გიორგი ბრწყინვალეც, ვახტანგ გორგასალიც და აბსოლუტურად ყველა შეცდომაში იყო და ცოდებში იყვნენ. თქვენ რა, მაგათი დასასრული, ცხოვრების დასასრული, წაკითხული გაქვთ, როგორ დაასრულეს ცხოვრება?
და წმინდანების ცხოვრება არ სრულდება ეგრე მეგობრებო. წავედი ეხლა, იმიტომ რომ 5% დარჩა ჩემს მობილურს. ხო და ვიფიქროთ რა ერთად რა, თუ ქრისტიანები ქვია, ქრისტიანები გვერქვას. თუ ანტიქრისტიანები გვინდა რომ ვიყოთ, მაშინ ეგრესო თქვათ რა, რომ ჩვენ ვართ ანტიქრისტეები და ანტიქრისტეს მიმდევრები და ჩვენ გვინდა რომ მტერი ვკლავთ. თუ გვინდა რომ მონები ვიყოთ, მაშინ თქვათ რომ ჩვენ გვინდა რომ ესე დავრჩეთ მონებად და ვიყოთ ევროპაში. ხო რა, ვიყოთ რა, რა მოხდა მე რა. აგერ ნახევარ საქართველოს მაინც ევროპაშია და რა, რა აზრი აქვს. და თუ გინდათ რომ ვიყოთ ქართველები, ვთქვათ რომ ჩვენ ვართ ქართველები. ავიღოთ ქართლის ცხოვრება ხელში და ვნახოთ ვინ ვართ. მერე ქრისტიანულად განსაჯოთ ვინ ვართ და მერე ჩვენი თავის ფასი ვისწავლოთ. აი ახლა კი გემშვიდობებით და გისურვებთ ბედნიერ ცხოვრებას. თუნდ საქართველოში, თუნდ საზღვარ გარეთ. აბა მაშინ საქართველოს საიდან იარსებებდა გიო და ამაზე ბევრი ლაიფი მაქვს ჩაწერილი და შეგიძლია ნახო ჩემი ვიდეოები. მართალი ხარ, მაგრამ არავის დაძახება არ ჭირდება. თამარ, მე შენი არ მიგულისხმე ხარ მაგაში, სხვავი გულისხმე, იმას თამარი არ ქვია, მაგრამ თამარი გონია თავი. თამარს თამარი ერქმევა რა, რომ იცოდეთ. კარგად. კარგად.